მარგოლესოვა რუსეთიდან საქართველოში 2-ოდე კვირისწინ ჩამოვიდა. გარდა იმისა, რომ ის ინფორმაციული ტექნოლოგიების სპეციალისტია, უკვე 6 წელია სამოქალაქო აქტივიზმით არის დაკავებული. მისი თქმით, ის აგრძელებს იმავე კომპანიაზე მუშაობას, რომელზეც მანამდე რუსეთში მუშაობდა. თუმცა სურს, რომ თანამშრომლობა ქართველებთანაც დაიწყოს. ეს რუსულ-ფინური კომპანიაა, მაგრამ მინდა, რომ გადავეწყო ადგილობრივ საქმიანობაზე. უკვე დაველაპარაკე ზოგიერთ ადამიანს და შევთავაზე ჩემი სერვისები. ჯერ ვერ გადავწყვიტე, დავრჩე თუ წავიდე საქართველოდან. ძირითადად ის, რითიც ახლა ვარ დაკავებული, იმ აქტივისტური პროექტების მხარდაჭერაა, რომელზეც ადრევ მუშაობდი. ჩემთვის ახლა რთულია გრძელვადიანი გეგმების დასახვა. კიბერუსაფრთხოების სპეციალისტის ანდრო გოცირიძის აზრით, IT სპეციალისტების დასაქმება კრიტიკულად მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურებში შესაძლოა სახიფათო იყოს. რუსეთიდან IT ინტელექტმა გადინება ჯერ კიდევ 2020 წლიდან დაიწყო, როდესაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სანქციები დაუწეს მასზე განხორციელებულ კიბერშეტევებთან დაკავშირებით და ფაქტიურად რუსული IT სექტორი ამორთულია, ასე რომ ვთქვათ, საერთაშორისო გლობალური საქმიანობიდან. ბუნებრივია, რუსეთიდან გადმომავალ მოქალაქეებს შორის ბევრი იქნება IT სპეციალისტიც, ისევე როგორც სხვა სპეციალობის ხალხში შესაძლებელია IT სექტორის საქართველოსში გადმობარგებული წარმომადგენლებისგან მოხდეს სხვადასხვა ტიპის დივერსიები, მათ შორის შეტევები კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე. საქართველოში მარგომ ჯერჯერობით სამსახური ვერ იპოვა. ამბობს, რომ ზოგადად მის მიმართ აგრესია აქ არ უგრძნია. თუმცა ესმის იმ ქართველებისა, რომლებიც რუსეთის მოქალაქეების მრავლად ჩამოსვლას საქართველოში საფრთხედ აღიქვამენ. რთული სიტუაციაა საქართველოს შემთხვევაშიც. რუსეთი აგრესორია. საქართველო ესაზღვრება რუსეთს და უკვე გვქონდა რუსეთის მხრიდან საქართველოზე განხორციელებული აგრესიის გამოცდილებაც. მესმის იმათი საფუძვლიანი შიშიც, ვინც ამბობს, რომ რუსეთი მოიფიქრებს რამის სისულელეს. მაგალითად, მოდით აქ გავაგზავნოთ ჩვენი მოქალაქეები და შემდეგ გადავარჩინოთ. მიმდინარე ომის კონტექსტში რუსების ეს ტალღა, რომელიც აქ ჩამოდის, მესმის, რომ შემაშფოთებელია ქართველებისთვის. შემიძლია ამ ნეგატივის გაგება და სამწუხაროდ იმის გამო, რაც ახლა დაიწყო უკრაინის წინააღმდეგ რუსეთმა, ვერ გეტყვით საქართველოში, რომ ნუ შეგეშინდებათ, რუსეთი მშვიდობიანია, რადგან არ არის მშვიდობიანი. საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციაში აღნიშნავენ, რომ ინფორმაციული ტექნოლოგიების სფეროში საქართველოში დეფიციტია და მიგრაციამ IT სფეროში შესაძლოა კონკურენცია გააჩინოს. ადგილობრივ შრომის ბაზარზე, ნუ გარკვეული, რა თქმა უნდა, შესაძლებელია გავლენა ქონდეს ზოგადად დასაქმების სფეროზე. და ამ შემთხვევაში თუ საინფორმაციო ტექნოლოგიების კუთხით შევხედავთ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ გარკვეულწილად იგივე კონკურენციასთან მიმართებაში გარკვეული ცვლილებები მოახდინოს ამ ყველაფერმა. ზოგადად შრომის ბაზარი მოისაკლისებს აღნიშნული მიმართულებით საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტებს და გარკვეული დეფიციტიც არის, რომელიც ადგილობრივ კომპანიებში ბოლო პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით, რომელიც პანდემიიდან იყო გამოწვეული, რომელიც დადგა და ერთი მხრივ შესაძლებელია, რომ ეს პოზიტიური დინამიკაც შეიძლება, ასე ვთქვათ, გამოიწვიოს ამ ყველაფერმა, თუმცა დღეს გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ვთქვათ, რაოდენობები არ ვიცით ვთქვათ რა კვალიფიკაციის და რა რაოდენობის პოტენციური, თქო, დასაქმებული შეიძლება გაჩნდეს ქვეყანაში, შესაბამის დასკვნების გაკეთება დღეს გაგვიჭირდება. არ არის ცნობილი, თუ რა პროფესიის წარმომადგენლები ჩამოვიდნენ საქართველოში რუსეთიდან, თუმცა უკრაინაში მიმდინარე შეერაღებული კონფლიქტის გარდა ინფორმაციული ომი ამჟამად მთელ მსოფლიოშია გაჩაღებული და ამ ომში კიბერუსაფრთხოება ყველა ქვეყნისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია.